წამომყევი დღეს მინდა გაჩვენოთ ბინა, რომელიც არის 53 კვადრატული მეტრი. სანამ შეხვედრა დამეწყება, უცბად უნდა მოვასწრო ამ ვიდეოს ჩაწერა 53 კვადრატული მეტრი მესამე სართულზე. ეს კი გახლავთ სამზარეულო, სამზარეულოში არის ლურჯი ხის და ფერის და თეთრი ფერის ტონი, რაც მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად ლამაზია და ინტერიერში მთავარ როლს თამაშობს. აქეთ კი ძირითადად სადა ფერებია გამოყენებული, კედელი არის თბილი თეთრი და ასევე დივანი, რომელიც ძალიან პინტერესტურია, ასევე საკმაოდ კომფორტული უკვე დავტესტე მე პირადად. აქ კი ეხლა წამომყევით საძინებელ ოთახში. საწოლი, რომელიც სპეციალურად შეკვეთით არის დამზადებული, თუმცა ჩემი საყვარელი დეტალი ამ ფრანგულ აივანთან არის სწორედ ეს ჩამოსაჯდომი, სადაც ალბათ ყველაზე დიდ დროს გავატარებდი, რაც შეეხება საძინებელს. არის ასევე საკმაოდ საინტერესო სანათები, კარადა არის საკმაოდ სივრცული და ასევე სარკე, რომელიც ყველა ჩვენგანს სჭირდება საძინებელში. ეხლა კი გადავინაცვლოთ სველ წერტილში, იქამდე შემოსასვლელშიც არის ყველა საჭირო ნივთი, რაც აუცილებელია. ასევე თაჩის მექანიზმზე არის ხშირ შემთხვევაში ყველგან სარკის განათება, ეს კი არის უკვე სველი წერტილი. სველი წერტილიც საკმაოდ სადაა, ლურჯი ფერი ფიგურირებს აქაც და მგონია, რომ ეს სახლი ნამდვილად იმსახურებს ახალ კარგ მესაკუთრეს. თქვენ კი აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი გვერდი და ვიზიტის დასაჯავშნად მომწერეთ პირად შეტყობინებებში. დროებით.